როგორც მოსალოდნელი იყო, ყველაფერი საერთო კმაყოფილებით დასრულდა. ახალმთავრობაში ადგილი ყველასთვის გამოინახა. გული არავის დასწრიტეს. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ყოფილი მოადგილე ამირან მესხელი დასახმების მინისტრს დაეხმარება. დათა ახალაიამ მართალია ძმის მინისტრად დანიშნვის შემდეგ თანამდებობა დატოვა, მაგრამ უმუშევრად დიდხანს არ დარჩენილა. და დღეიდან დიმიტრი შაშკინთან ერთად ქართულ ჯარზე იზრუნებს. როგორც ჩანს, უსაქმურობა არ შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარ ანალიტიკოსს ემუქრება. შოთა უტიაშვილმა მართალია ჯერ არ იცის სად, მაგრამ ზუსტად იცის, რომ ნამდვილად ინიშნება. წრე შეიკრა, როგორც ჩანს, ჯერჯერობით მხოლოდ ეკას გულაძის ამბავია გაურკვეველი, მაგრამ სანერვიულო არაფერია. ადგილი ყველასათვის გამოინახება. ცვლილებების ზუსტი მიზანი რთული გამოსაცნობია. როგორც ჩანს, საქმე სამხედრო ეშმაკობასთან გვაქვს, რომლის მთავარი მიზანი მოწინააღმდეგის დაბნევა. А центр, я полагаю, справа. Правильно, вы угадали, ваше величество. Диспозиция очень коварная. Нам, по возможности, надо дезориентировать врага.